აი ამ აკაუნტს, გიოს აკაუნტს ფაქტიურად ვეღარ გავათამაშებთ. ახლა აღარ დამიწყოთ, რატო რა მოხდა. ახლა ხმაურია, რადგან სანეთ რემონტიო. ახლა მე მაგის მაგივრად გავათამაშებ ჩემი მეგობრი, ჩემი ძმის დემეს აკაუნტს. აი ამ აკაუნტს. Sand Shroud. 8 ფაუერზეა. არის 9000 თასზე და ანუ წესები კი ასეთია. უნდა გააკეთოთ ასეთი რამე, უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი. ერთ წუთი კარზე და დაგიბრუნდებით. დავბრუნდი მეგობრებო, აი ამ აკაუნტს ვთამაშებ. წესები კი ასეთია. უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი, ასევე უნდა გამოიწეროთ მეოცნებეს არხი და კომენტარში უნდა დაწეროთ, უნდა ჩამიგდოთ თქვენი Facebook-ის ლინკი და ასევე უნდა დაწეროთ რამიმე ციფრი. ვსიო. გიოს აკაუნტს ვეღარ გავათამაშებ. ხვალე კი დაიდება უმაგრესი chest opening-ი. რაშიც უნდა დავაგდოთ, რა თქმა უნდა, ახალი ბრაულერი. ან სურჯი. აი, ბრაულ პასი ახალიც გამოვიდა. გემებიც ფაქტიურად აქ გროვდება და ძალიან კარგი იქნება. კარგით. მეგობრებო, ნახვამდის და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად დაიდება chest opening-ი. ნახვამდის.